გადაცემის პარტნიორია ქუთაისში მდებარე სასიამოვნო და მკუდრო გარემოთი გამორჩეული სასტუმრო Green Rooms. Გამარჯობა, მოგესალმებით. ყველას მივესალმები ქუთაის ტორპედოს გულშემატკივარს და რასაკვირველია მივესალმები ტელეკომპანია რიონის მაყურებელს, ვინც ახლა ტელეეკრანებთან არის და ელოდება ქუთაისის ტორპედოს ეროვნული ჩემპიონატში გასამართ მორიგ შეხვედრას ბოლნისის სიონთან, რომელიც რამდენიმე წუთში დაიწყება. ჩვენ ოდნავ განსხვავებული ფორმატით გვიწევს დღეს მაუწყებლობა. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ცუდი ამინდია წვიმს და შესაბამისად ჩავთვალეთ, რომ დღეს გვემუშავა აი ასეთ ფორმატში და გვემუშავა სტუმრის გარეშე და ახლობით მოდი დავარქვათ მონოლოგის რეჟიმში, მით უმეტეს რომ სასაუბრო ნამდვილად არის ეროვნული ჩემპიონატის დასრულებამდე. დღევანდელი შეხვედრის ჩათვლით მხოლოდ ორი შეხვედრა ჩასატარებელი, ეს რომელიც რამდენიმე წუთში დაიწყება ბოლნისის სიონთან და 3 დეკემბერს გასამართი ორთაბრძოლა ბათუმში ბათუმის დინამოსთან. თუმცა რასაკვირველია, სეზონის მთავარი თამაში ჩვენ გვექნება 7 დეკემბერს ლოკომოტივი ორთან და ეს არის საქართველოს თასის ფინალი, რომელზეც ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებ, მაგრამ იქამდე მინდა პირველი, რაზეც აქცენტი გავაკეთო აქცენტი ქუთაისის ტორპედოს შემადგენლობაზე და fair play-ის ყველა პრინციპის დაცვაზე, რომელიც ნათლად ადასტურებს ის 11-ეული, რომ დღეს ქუთაისის ტორპედოსთვის ეს უმნიშვნელო შეხვედრა არ არის და მიუხედავად იმისა, რომ თქვათ პირობითად შეიძლება 3-ეულში ადგილის დასამკვიდრებლად ჩვენთვის ბრძოლას აზრი აღარ აქვს, ტორპედო ჩხეტიანის ხელმძღვანელობით ნებისმიერ შემთხვევაში იბრძოლებს სატურნირო ცხელში ყველაზე მაღალი ადგილების დასაკავებლად და მე გაგაცნობთ იმ 11-ეულს, რომელიც შეარჩია კახა ჩხეტიანმა და ეს არის აბსოლუტურად საბრძოლო გუნდი. კარს იცავს როინ კვასხვაძე, შემდეგ დაცვის ცენტრში მონტეირო სანდოხაძე იქნებიან. ნუ ეს წყვილი ამას ყოველ გადაცემაში აღნიშნავდა, არ დღევანდელი იქნება გამონაკლისი. ძალიან კარგად შეთამაშდა, ძალიან კარგად უგებენ ერთმანეთს და ფეხბურთში ჩახედული ადამიანისთვის თავისთავად ცხადია, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია უკანა მცველების ტანდემი კარგად შეწყობილი, იმიტომ რომ პრაქტიკულად მათზე არის აწყობილი მთელი თამაში. ფლანგებზე იქნებიან ნადარაია გეგეჭკორი, შუაში საყდენის პოზიციაზე იქნება მერაბ გიგაური, რომელმაც ბწყინვალე სეზონი ჩაატარა მას შემდეგ, რაც ქუთაისის ტორპედოშია. ძალიან ნაყოფიერია და ძალიან ბევრის მიმცემი გუნდისთვის, იმიტომ რომ პრაქტიკულად იბრძვის მოედნის ყველა თამაში, იბრძვის მოედნის თითოეული გოჯისთვის და ეს ნამდვილად დასაფასებელი და თვალშისაცემია. მის წინ იქნებიან არაბიძე მანჯგალაძე, ფლანგებზე შერგელაშვილი შულა და შეუტევს კაბალიერო, რომელიც ასევე ძალიან კარგად გამოიყურება. აი ასეთი 11-ეული დააყენა დღეს კახა ჩხეტიანმა ბოლნისის სიონის წინ და რატომ დაიწყე გადაცემა ამ თემით? როგორც წესი მუდმივად ჩდება ხოლმე გარკვეული ეჭვები იმასთან დაკავშირებით, რომ გუნდს, რომელსაც არ აქვს მოტივაცია, განსხვავებით მისი მეტოქისგან, რომელსაც აქვს მოტივაცია და ბოლნისის სიონს აქვს ახლა უკვე მოტივაცია ის, რომ პლეიოფში მოხვედრის გარეშე შეინარჩუნოს ადგილი უმაღლეს ლიგაში და ეს გუნდი ყველაფერს გააკეთებს დღეს იმისათვის, რომ ზესტაფონში დაამარცხოს ქუთაისის ტორპედო და მოიპოვოს სასურველი ქულათა მარაგი. მას კიდევ გააჩნია იმის შესაძლებლობა, რომ შეინარჩუნოს ადგილი უმაღლეს ლიგაში, ისე რომ ასწეს და აიცილოს თავიდან პლეიოფი. ამიტომ მე ღრმად წამს, რომ დღეს ძალიან საინტერესო დაძაბული ორთაბრძოლა იქნება და შესაბამისად არც ტორპედო და არც ბოლნისის სიონი აბსოლუტურად არაფერს არ დათმობს, მით უმეტეს რომ ძალიან კარგი შემადგენლობა ყავს ჩვენს დღევანდელ მეტოქეს გულისხმობ, თუნდაც იგივე ძმებ ხორხელებს, რომლებიც 21-მდე ნაკრების შემადგენლობაშიც რეგულარულად გამოდიან
nu cuedă și să vam săți alien carc stabește elevați. Toveve nu horcheleb să cehiva sa pe bute o Jahidan Arizda, stagian cu șemat chiorza auți lăblat, Axos Rogurți Leania se aseui auto, horchelin, un nevit alien, magali doniți pe burți Tamașovni. Ne la cehebu da, Trevandă șemat genovă, acum mind gagațnut. Sată Darigota, Sata Darigo, scamzem copii pe Gurtelevi, Cautaradze, Kuhianidze, Abuladze, Labadze, Ahlediani, Goglicidze, Kimadze, Cedlișulida, Pugridze. Ideea este că da obrunde, bi tema, tu ratom da uitske, saubari, me, ratom da uitske, saubari, șemat genobastan dacă și rebit, miuhedeo, timisar, kuta e storpedos, dalian, mișnodovani, șehuedra, uzgasamarti, șuid decembersi, se da isto, tasi spinalida, modit pirda pirget, kuda, realuba, asia, Aguarat arcei zleva, ciuentuist iteului, ciuenganistuist, asa cu rolele, pe burtele bistuist, stafistuist, da, cu da, imadamianistuist, vinți torpedo cutaisis, irguliu, trialev, șuidi decembris, stapiris pireba, aris, umnișnelovane, si, da, ertirti, gadam scoti, pe uri mizezi zgamu, gerirti, irti nabigi guașorem, moric titus, moric sataso titus, tameore, asa erti nabigi guașorem, eurosarbiels, romelit, da, așa se va misa, am și cu draci, camar džueba, ciuen automaturat, Guadalus, aeroportul Uniunii Europene, monatile obis, sașualebaz, rătz, tauista vați cadia, zălian, nișnălovania, calakistuiz, gundistuiz, chemat genobistuiz, da, cuela iem adamianistuiz, vint teli sezonis gândmalobași, aș culmod ginet, absoluturat cuela persi grebda, cuta istorpedos, da, imistuizro, gund ședegi, conodat, sezonicii, cuen tauista vați zălian cargat găxo turaude, zime sezonii, cu da, modi gada valo, toali ubraud, torpedos Smir, Chatarebul, sezon, da, zogata, drugor, taicho, čempionati, tko je nicitron, ku taic torpedo, zalijem zimem domare obašiho, vidre sezoni, ganahte voda, da, sore da je Andros, ni uviženi, da uvid kereselzi s kem zvane lobit, čaut ga, sataveši, ku taic torpedo, da taicho, ahali proces. Ta uistava cadija, isicrom, erti, ert cuči, da, ert celicači, sakme, arket teba, da, še se vam isat, kuela peri, ise verca, uvida, rogorc, ku taic, gulše matke var sundo, da, rogorc, klubistui siho sačiro, da, rogorc, pirul rikši, da, sa kuruelia, undis, kem zvane lobas, surda, da, garc, unem tro, šedegi, da, še se vam isat, kargi tamaši, da, zlieri gundi, pirul rikši, klubis, kem zvane lobas, sursrom, haudes, da, še mne gukve, schoa, danarčen, golips. Iho garco ulic, lebebi sa mačori, sa kadro, lebebi, iho šekreba, sa kma od hangzlivi, magram sa bolo džamši, da rasa cu rolia sa transferu sa kmianoba, armindarum, gamum ces, imitoro, imperio ci gan horcie lebuli, sa transferu sa kmianobi, dan dres, kutaisi torpedoși, aria, niseti pe burte lebi, nu rau isnu etski neba, sa agundem zgulis mob, romlebiți cartul sa pe burte, real lobași, ne-am dudat gamur ceuli, figurebi, aria, dam, holdi, irzdava sahele, pamșem tkovași, Tundat Igive Levan Čedlidze, tunca este arnișna sus cu Ebiara, Igive Roinko Ascoadze, Igive Gheorghe Arabidze, Zalian, seriozul lui Šemat Genoba, Haus, Kutaisi, Torpedos, tunca Mohta Iserom, umbrau Gundma Veripova, Tauisi sa surveli Tamaši, Čempionati, Starzeda, Tauisi stava Cadi, Eda, Bunebriviarom, Miviget, Arasa Surveli, Šedegi Romasa, Sačuenevda, Gundi. Šemde, Kide, Ukwe, Ganhorcel, da, Morigi, Surlebebi, Ansurlebebi, Šemde, Čuen, Mivedi, Tikamde, Rom, Ward, Tasis, Pinalši, da, Guauk, Sašualeba, Movigot, Morigi, Tituli, da, Aseve, Movipovot, Euroturnulze, Tamaši, Supleba. Amastan, Konda, Zalian Kargi, Šansiro, Čempionati, Dagwe, Surlebina, Mesame, Pozicija, Ze, nu, Magram, Mohta, Iserom, Es, Šansi, Helidan Gaušvit, da, še sa vam misat, ahla ukem tavari amocana, kutaisi torpedos pehbuktelebis da titeul čuenganis, aris isrom, tazec armatebit vias parezo, tunca esikneba, șuid decembers, da, me am temas, iseu da obrundebi. Ra ce eheba dhevandel da piris pirebas, da, ako e dhevandel garacemaši, minda, karko ulcivat individualur tememsac ševeho, da, me augnișnerom, kartul sa pehbukto realobaši, kutaisi torpedos, haus gamurčeuli, pehbuktelebi augnișne, Igive, Levan Čedlidze, Gheorghe Arabidze, da, minda șefcerde, Roinko Ascoadzeze, ჩვენ paralelul, gwekneba kadrebi, Mekaris, Romelic, Mev Tuliro, Ertirti Gamurčeuli, Pigura, Aramarto, Kutaisi, Torpedoši, Aramet,
მთლიანად ქართულ ფეხბურთში. Მე პირადად მისი კარიერა ძალიან კარგად მახსოვს, მახსოვს ჯერ კიდევ 21-მდე ნაკრებიდან და თუ გადავავლებთ თვალს ქუთაის ტორპედოს მიერ ჩატარებულ შეხვედრებს, ძალიან ბევრი შეხვედრა და მატჩი იყო ისეთი, სადაც როინ კვასხვაძემ მოწოდების სიმაღლეზე უმაღლეს დონეზე ითამაშა და ქუთაის ტორპედო გადაარჩინა ფრეს ან მარკს. Amis nateli dasturi iqo tunda tsqaltuboshi chatarebuli shekhvedera da gaqsot bolotsamze is momenti rodesats chekhnes tsqaltuboelebma shesadzloa ekha bevrma tkuas rom mekaria da es misi movaleoba absolutuad getakhmebit mekaria da es misi movaleoba magram aris erti zalyan mishnelovani momenti roin kvasqvadze gamorcheuli figura aramkholod mindorze da aramkholod 90 tsutis ganmalobashi tamashis dros aramed mindris migmats imitoro ambits gaachnia tavisi sapegburto autoriteti da sapegburto tsona da etkmis sitqva tundats igive momavaltaobashi romelsats romelis kutais torpedos autsilebat ekoleba da ეყოლება ძალიან ძლიერი. ერთქმის სიტყვა გულშემატკივრებთან და მას პატივს ცემენ, რაც ძალიან დასაფასებელია და ეს ყველაფერი გამომდინარეობს პირველ რიგში მისი პიროვნებიდან და გამომდინარეობს შემდეგ უკვე მისი საფეხბურთო კარიერიდან. ანალოგიური მინდა ვთქვა ლევან ჭედლიძეზე, რომელიც მე მგონია, რომ არ არსებობს დედამიწის ზურგზე ადამიანის ქართულ ფეხბურთს გულისხმობ, რასაკვირველია, ვინც არ განიცდის ლევანის აი იმ უიღბლობას, რომელიც ტრავმებზე არის, რომელსაც ტრავმები ახლავს თან, გამომდინარე იქიდან, რომ ეს მართლაც უნიჭიერეს ფეხბურთელი, ძალიან დიდი საფეხბურთო კარიერი, ძალიან დიდ საფეხბურთო ქვეყანაში ნათამაშები დღეს თამაშობს ქუთაისის ტორპედოში და მე არ მახსენდება არცერთი შეხვედრა, არამარტო შეხვედრა, გამოგიტყდებით და გეტყვით, იმიტომ რომ თქვენ არა გაქვთ საშუალება თვალი ადევნო თქვა სავარჯიშო პროცესს, არცერთი ვარჯიში, სადაც ლევან ჭედლიძე ბოლომდე არ იხარჯება, თითქოს მას რაღაც ძალიან ბევრი ქონდეს დასამტკიცებელი და თითქოს იგი კარიერის დასაწყისში თავს უნდა აწონებდეს მწვრთნელს ან გულშემატკივარს ან მაყურებელს. Არა, ეს ბიჭი არის უაღრესად დიდი პროფესიონალი და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ უბრალოდ გატანჯულია ტრავმებით და აი ამ ტრავმებიდან გამომდინარე იგი ვერ აჩვენებს იმ თამაშს და ვერ იხარჯება ისე, როგორც საჭიროა და რა პოტენციალიც მას გააჩნია. თუმცა თუნდაც ლევანის მიერ ჩატარებული რამდენიმე შეხვედრა იგივე წყალტუბოსთან, აი აქ ზესტაფონის სტადიონზე, როდესაც ტორპედომ პრაქტიკულად სამ წუთში შეძლო თამაშის შემობრუნება და სასურველი შედეგით მიღწევა და გამარჯვება, ლევანის ძალიან დიდი წვლილია და ზოგადად ამ ბიჭის ძალიან დიდი წვლილია იმაში, რომ გუნდში მას აქვს უაღრესად დიდი ხიბლი იმისა და შესაძლებლობა და უნარი იმისა, რომ გუნდში ძალიან მაგარი ატმოსფერო შექმნას და მე მხოლოდ ერთი ის მინდა ვთქვა, რომ ბედნიერი ვარ, რომ აი ამ სეზონის განმავლობაში ამ ადამიანებთან და მათ შორის ლევან ჭედლიძესთან მქონდა ურთიერთობა და მაქვს ურთიერთობა გამომდინარე იქიდან, რომ წარმოუდგენელია ამ ადამიანისგან არ მიიღო მხოლოდ დადებითი აურა და დადებითი ემოცია და ზოგადად ყველას ტორპედოს თითოეულ ფეხბურთელს, მწვრთნელთა შემადგენლობას და იმ სტაფს, რომელიც არის ტორპედოს ირგვლივ, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო გაწეული შრომისათვის, რასაც ისინი აკეთებენ და რასაც გასცემენ იმისათვის, რომ გუნდმა მიაღწიოს სასურველ შედეგს. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რაც აკვირველია სეზონის მთავარი მატჩი წინ გვაქვს, მაგრამ პრაქტიკულად ყველა შეხვედრა, რომელსაც ქუთაისის ტორპედო ატარებს, არა აქვს ამას მნიშვნელობა სატურნირო თვალსაზრისით პრინციპული არის თუ არა, არის ისეთი, როგორიც სეზონის უმთავრესი და ღრმად მწამსო დღევანდელი შეხვედრა სწორედ ასეთი იქნება. მე მინდა ჩემოგთავაზოთ სიუჟეტი თორნიკე ღვინიანიძის მიერ მომზადებული, ნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ დაგვრჩება ისევ რამდენიმე წუთი, რომელიც მე პირადად მინდა დაუთმო სათასო ფინალურ დაპირისპირებას. დღეს 26 ნოემბერს ზესტაფონში ეროვნული ლიგის 35-მე ტურში ბოლნისის სიონს დაუპირისპირდებით. ჩემპიონატის დასრულებამდე ორი ტურით ადრე სატურნირის ხრიში, როგორც ჩემპიონატის გამარჯვებულის, ისე ევროსაგზურის მფლობელი მესამე გუნდის ვინაობაც გასარკვევია. მიუხედავად იმისა, რომ ტორპედოელთა მთავარი ამოცანას ქვეყნის თასის მოპოვება წარმოადგენს, გუნდისთვის დარჩენილ თამაშებში კარგი შედეგის მიღწევა მაინც ძალზედ მნიშვნელოვანია.
ligăși dacă ce ori sunt și ceasa ta rebeli, Martalia, mi se amet gârțul pe care o absolut, teoriul de șansi ți-a gargo, smagram, mi se amet nici nu se rozele, cam vot, am Da, ze boli tamași cum într-o siuni, dar ce nu istoriul da bine spireba, doar pe dosiuni, da, da, pus, să am niște lovani cineva, cam în jur. Da, ca o acă pe maximum, mi-a atât mai unda, da, is rați ce unda sa hoțe cu găset cu atarat, cu inda rovi tamașot, final și locomotiv tani se nu dau hoțot, da, când am gaum din are, siuni tana za batum tana, sunt o tazi procent concentrerebule, da, să cu atât mă vom zadot finalistul. Torbatul ei sezonii sunt toți la piris pe revom de campionatii și ori șeful de reacție se dă rebeli. Sam de Kembers, patul mi-s din amostanda, od de ex nume vers Siontan. Romelic, cerchi de vina ciulips, umagles liga și adgilis care tamă și bașii unul înțelege obis gareșe. Eski imi țin a piroba, rom torbatul ei lips, trei sa interes, odat dața bulii ori tabzuri și ceata reba mauțăt. Fizicul este da, se pot urat, bun, dimța, da, iată, cum da, sezonii sunt poluari, dar ce ne după cam de nimic, tamă și da, maximal de stilit, tamă și psiu, mi-a fost armate. Magazine patrol, nici nu am tamă și golote. Și da, e sorry, tamașii, unde am avut cam o timp și strom, zat, pocne și șeful, timp și vidis tamașii, suntem tot sezonii, smerit, odiro, tavari, maci, iar și uici, da, am avut tamașii, maximal, urat, unde va strom, tiși de ghi, rom, șuici, virot, psihologii, urat, da, el n-a iad, zadro, ca uite, tamaș de, da, mi-e ochi, șuici, zvana, da, mi-e. Tradițiul la tamaș am de 30 cu tita dreda aici treba matce sinagada cema es torpedua să da ce zile vrea igot, clubii se rugliu ar să volim nici nu lavani informație. Mădlova, turnică gândirea în zis, a interesul si ujet, istuiz, aia se ti vitare va iko. Kuta is torpedos sa șemat genobași, drevandeli, șehodriscin, vince ca șemă gurdit, su dahlo, i turi odicu ti mog, dar ce ni li mi s-a tuzlo, drevandeli gadace ma dau antauro, da, vince i ca șemă gurdit, ghet cu trom, am de nimet suci da iske, ba șehodra, polmisi si on tan, me stori da iam temit da iske, gadace ma da am temit ve, stilo pro, ne, da sa struli skenca uide, bolnisele mi stuzlo, drevandeli da peri spire bazalian, idim nișul baus, ga on din areiki, da. Rom armate bicișem cuvași, bolnișioni, zălian dîdina bizgădat gău, și mi-s atunci rom umagles ligași, ce în arciunos adgili pleiu autis, gamotovebis, gamotovebit, da, și să vă mi-s atunci bicebi, coada persga a câteva, și mi-s atunci rom eșe de gimiacse turca. Acarș mai ore momente, iar anacle motivire bulea, cu ta istor pe doromelis, strulis abzolu șemat genobit, cu te bat genobandel da pirispire bas, da, și să vă mi-sat, Kuta i selebi ce este bine, bune brevia, sarmatevi da sudon, drevandeli da pirispireva, gaum din are ikidarom, trez da sam decembrie, campionat iz dascu întorșe cu drași, torpedoele bistu, zalian didim nișne do box, pozitiv urda, da de bice dex, ikidan gaum din are rom, mat, ce ikmran, kargi ganscoba, sataso, da pirispire bistin, romeliz gaim arteba, batum și șuit decembrie, șuit saadze. Mezustat mi-sit rom, Kuta i selta, umraule soba, saranairi, tchouna da mut. Sau deba arcir deba imi s-a tuisrom. Taiestros am șehodras și au ides batum și da ugușe matkiros. Tau izgunț magram mai ins minda visargeblu. Și am tcho uidec tcho od cuedas visar ce s-a zveblu ba kekneba. Oja cheptan erta, ciuleptan erta. Ce-am obzandit batum și imitor titeul lui Koenganis guercit gomadam harda cera. Și uid decembers cu taie si torpedos lui si kneba sa si s-a scot nișnelovani. Nu rau in nu ipicrep sau ioli maci i kneba. Locomotivi orma, zalian cargista bești. Leva tatoa gamukara sa taso finalam de gzaze umaglesi ligis gundebi da shesavamisat arts es bichebi dagvitmoben rames finalur dapirispirebash meki erts vitqvi da davasrulev titeul chuengas zalian eimedeba Kutaisis torpedosi eimedeba titeuli pegburtelis da eimedeba imis ro bichebi absoluturat qolapers gaaketeben imisatus ro sezonis umnishnolovane shekhodrashi tsarmatebas miagtsion moigon tasi da moipovon europuli Sarbieli. Mie am imedit gemșidobevi. Dres, tunța, ce încă ideu vărt că și-o ștebi sam de Kembers batum și eronului campionatis dascuneti turist maci. Madloba, maci zdros, madloba, tehnicur personals, madloba, și mă cumedeviți personals, romulmați, imușau am gata ce da, madloba, tkven, romi hau, ce încă ne tot gemșidobevi, da să vii imedit rom, da, hloibi, sam saat, nahevor și cuta este torpedo Saturnino, scrisi sam culianina matie ecnima. Cargați zandevi.
გადაცემის პარტნიორია ქუთაისში მდებარე სასიამოვნო და მკვიდრო გარემოთი გამორჩეული სასტუმრო Green Rooms.